სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის ანგარიშს აქვეყნებს. მონიტორინგის შედეგების თანახმად პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან თანამშრომლების გათავისუფლების ფაქტები მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა გაიზარდა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შემთხვევები. ამ პერიოდში ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელი შეშლის 5, ხოლო პოლიტიკური პარტიების მოქალაქეების აქტივისტებზე მუქარის 8 ფაქტი დაფიქსირდა. ანგარიში 2 ივლისიდან 31 ივლისის პერიოდს მოიცავს. Ძირითადი ტენდენციების სახით გამოიკვეთა პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეებსა და პარტიის აქტივისტებსა განხორციელებული ზეწოლა მუქარი შემთხვევები, ასევე ფიზიკური ანგარიშის წორების შემთხვევები, პოლიტიკური საქმიანობისთვის ხელის შეშლისა და ზოგადად ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლის ფაქტები და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები.